ჩვენ გავიგეთ ჯორი რომელიც შეიძლება ჯორიც არ არის რომ შეწყალების კომისიის ხელმძღვანელად ინიშნება ბესელია ხო ეს ნიშნავს მთელი აი ამ კომისიის და მთელი აი ამ პროცესის როგორ დისკრედიტაციას იცი რომ აი ნუ შეეკვეთა ქართულოს თემას რომ ეს ეკა ყოფილიყო იქ ხელმძღვანელად ხო არც მოდი ჯერ შალა დავიწყოთ რამოდენიმე დამნიშნული ფაქტორით საერთოდ აი რო შევაფასოთ პოლიტიკოსი გასაკუთრებით პოლიტიკოს რომელიც დიდი ხანი არის პოლიტიკაში საჭიროა რომ მისი წინანამდებები ნახოთ სალომე ზორბიშმა დაამტკიცა რამოდენიმე რამე რომ ის არის არაკომპეტენტური ადამიანი და ის არის ადამიანი რომელსაც მთელი ამ დროის განმავლობაში ოდესაც მასე იყო გაცემული ძალიან სერიოზული ავანსები ანადგურებდა ყველაფერს რის განადგურება შეეძლო მე ეს კარგად მახსოვს როგორც ადამიანს რომელიც მიშას დროს ყველაფერს ვებღაუჭებოდი რომ რაღაცა ანტიმიშისტური კოალიციები შექმნილიყო და დღემდე არ დამავიწყდება რომ სალომე ზრობიშვილის გამო გავედი პირველად შემცხვევაში აქციაზე როცა ვიყავი 22 წლის იპოდრომზე ხო ეს იყო მართლა რა მთელი თბილისი ნახე იქ და ძალიან დიდი იმედი მომეცა. მერე მახსოვს ერთი წლის განმავლობაში ამ ქალმა რა სიდებილეები აკეთა. და იმის შემდეგ მე ჩემი ეს პირადი ანტიპათია და მომყვებოდა. და აი მახსოვს რომ ხელი მიკანკალებდა რომ ხაზავდი იმ დასაწოვ ნომერს რომ ამ სულ ქალს გაემარჯვა. მაგრამ მთავარი რა არის რომ ანუ ჩანაფიქრი სინამდვილეში ნორმალურია. ჩვენ ვიცით რომ ამერიკის დემოკრატიულ მთავრობას დემოკრატებს ძალიან მოწონთ ქალები. შესაბამისად, აქ ოღონდ როგორც არა ქალები. არა, ქალები პოლიტიკა. არა, როგორც გენდერულად სუსტი და გასაცავი ვინმე, თორე ქალები გასაგებია. არა, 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 მე არ გულისხმობ. არა, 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 მე სექსუალურად არ გულისხმობ. არა, არა, პოლიტიკაში ქალების სამწუხაროა და არა, მე გულისხმობ შავეც, რომ ანუ ეს ტენდენციაში ჩადიოდა, რომ იქ თავში. კვოტები და ასე შემდეგ. კვოტები, რომ აქ რაღაცა სალომე ზრობიშვილი თან რომ მოусმენ ვერ გაიგე ბაზრს, იფიქებ შეიძლება ჭკვიანა. ანუ ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ პრობლემა არის სალომე ზრობიშვილში. სალომე ზრობიშვილი ძალიან უნარო არა. ანუ ეს არის ადამიანი, რომელიც რავი, აერთიანებს რამოდენიმე ძალიან ისეთ შეუსამამო რამეს. პირველი არის ძალიან ამბიციური. მეორე არის სულელი და ამბიციური სულელები ხშირად არის ხოლმე ხო ანუ ამბიციური სულელებისთან და მე ხა მე როგორც ადამიანს ამსაც ქონია შეხება ვისაც სალომე ზრობიშვილთან უმუშავია მე არ მეგულება ადამიანი რომ პოზიტიურად რამე ეთქოს ხო ანუ არ მინახავს რა ყველა ადამიანი ვისაც სალომესთან უმუშავია ნაცებიდან და ნახოთ ხა ბესელიას თუ მოერევა ნახოთ აბა საცი რა შეეხება სალომე ზურაბიშვილს ხადია მეც მიმიძღვის წვლილი მან მოახერხა ის რომ როდესაც მას ოცნება ქართული ოცნება მხარს უჭერდა ის იმდენად უნაროდ წარმოაჩინა და წარმართა ის პიარ კამპანია რომ მა კიდაღამ გრიგოლ ვაშაძე გახდა საქართველოს პრეზიდენტი ნაცების მოშორებიდან 6 წლის შემდეგ მე უშუალო სიახლოს ვიყავი მაგ კომპანიაში და რაც გაკეთდა ეს კიდევ იმის საწინააღმდეგო თორე ადამიანი უბრალოდ ხო კამპანიის დროს რომ მიდიოდა ხალხთან ფაბრიკი ბლაგაძარი ხახთა რომ მიდიოდა ეთყობოდა რომ ეზიზღება ეს კი ხო და მიწმეთ ანუ ეთყობოდა საქმე იმაში კი არ იყო პიარის წარმართა რომ სალომე როგორ მოქმედებდა როგორც კანდიდატი და მისი აროგანტულობა და გაუნდინარი და ახლა როდესაც მას აი პრეზიდენტობის ეს წლები აქვს თელი ეს შეწყალებები გვარამიას რურუას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ როცა იმის გვერდზე დადგება ვინც ადრე მას რეზიდენტ რაღაცას ეძახდა ხო და ასე შემდეგ ეს ჩვენ ხო არ გძინავს და ამას შევახსენებ ჩვენ საზოგადოებას ესე ხო არ იქნება